ეგრეთოდებული ენკავედე 21 საუკუნის საქართველოში ქვეყნის მოქალაქეებზე ტოტალური თვალთვალი მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ადამიანების პირადი მონაცემების შეგროვებით არიან დაკავებულები. მოპოვებულია ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომლის კუთვნილი მეხსიერების ბარათი, რომელთა ცხადი ხდება, რომ პოლიცია პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებს ერევა წინა საარჩევნო პროცესში და ახორციელებს ანტიკონსტიტუციურ საქმიანობას. პოლიციელის დოკუმენტში მოქალაქეები რამდენიმე ნიშნით არიან დახარისხებულნი, მათ შორის ცალკეა ბიზნესმენების სია, ასევე საჯარო მოხელეებისა და მათი ოჯახის წევრების მონაცემები და ოპოზიციის მხარდამჭერთა ნუსხა. ყველაზე საგანგაშო კი ისაა, რომ ხელისუფლება ცალკე ადგენს იმ მოქალაქეების სიას, რომლებსაც სატელიტური ანტენები აქვს დამონტაჟებული. ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების სია, იმ ცხოვრებთა მონაცემები, ვისაც სატელიტური ანტენები აქვს. საჯარო მოხელეებისა და მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულებების შესახებ ინფორმაცია. ბიზინა ივანიშვილთან დაკავშირებულ კომპანიებში დასაქმებულთა ჩამონათვალი. ყველა ეს ინფორმაცია კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრებმა ლანჩხუთელი პოლიციელის მეხსიერების ბარათში აღმოაჩინეს. ბოლო ჩანაწერი 22 ივლისსაა გაკეთებული. კოალიციის წევრები ვარაუდობენ, რომ პოლიციელმა ჩიპი სწორედ ამის შემდეგ დაკარგა. ამ ფაილებში არის მოგროვებული ადამიანების პერსონალური პირადი ინფორმაციები, რას ფიქრობენ ისინი, ვის უჭერენ მხარს, როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს. ვინაიდან ასეთი ფაქტების მიმართ არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, რომ უწყებათა შორის კომისიასთან შეიქმნა ჯგუფი, რომელიც იქნებიან საზოგადოების წარმომადგენლები, ჩვენ გადავცემთ ამ ჩიპს მათ. კოალიციის წევრები მიიჩნევენ, რომ გამოკვეთილია რიგი კანონდარღვევებისა, რის გამოც ხელისუფლების შორის კომისიას დამოუკიდებელი ჯგუფის შექმნისა და საქმის გამოძიების მოთხოვნით უახლოეს მომავალში მიმართავენ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვაქვს ნდობა პოლიციის, რადგან მისივე თანამშრომელი არის აი ამ ფაილების ავტორი, ჩვენ მიმართეთ უწყებათა შორის კომისიას. ქულებრივია, უწყებათა შორის კომისია დაინტერესდება იმ ფაქტით, რომელიც ჩვენთვის მედიის მეშვეობით გახდა დღეს ცნობილი. იმედი გვაქვს, რომ კოალიცია მოგვაწვდის შესაბამის მასალებს. კოალიციის წევრების მოთხოვნას ეთანხმება იურისტი ლია მუხაშავრია, რომელიც მიიჩნევს, რომ პოლიციის მხრიდან მსგავსი ქმედებებით საარჩევნო კოდექსის თითქმის ყველა მუხლი ხვევა. ეს ცალსახა დანაშაულია, იმიტომ რომ აქ უკვე იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება. აქ არის საუბარი პირდაპირ დავალებაზე, რომელსაც შინაგან საქმეთა ორგანოები და პოლიცია ასრულებს. პოლიციელის ჩიპზე არსებული მონაცემები გურიის ორ სოფელს, აცანასა და ჯურუყვეთს ეხება. სოფელ აცანის რწმუნებული მეცხრიარხთან აცხადებს, რომ მსგავსი ინფორმაცია არ აქვს. პოლიცია თავის საქმე ისე და თავის საქმეზე აკეთებს. ეს რანერ ჩიოფას. და თქვენთვის არ მოუმართავს და არ უცხოვია მე გადაგეცათ მოსახლეს. ჩვენ არაფერი არ მოუცხოვია რაც. ჩვენ მეცადეთ დავკავშირებოდით ჩმაგი ურატაძეს, თუმცა პოლიციის შენობაში გვითხრეს, რომ იგი სამსახურში არ იმყოფება. ოჯახის წევრებმა მის მოსაძებნად პოლიციაში წასვლა გვირჩიეს, ხოლო თავად ჩმაგი ურატაძეს მობილური ტელეფონი გამართული აქვს. კომენტარს არ აკეთებს არჩინაგან საქმეთა სამინისტრო.